ჩვენ ვდებთ პირობას, რომ ვიქნებით რწმენის ხალხი, რომლებიც დგანან სამართლიანობის დასაცავად, აცხადებენ სიყვარულს და იცავენ ყველა ადამიანის უფლებას. ჩვენ ვაღიარებთ, რომ ყოველი ადამიანი შექმნილია მოსიყვარულე ღმერთის ხადად, მიუხედავად იმისა, ვინ არიან ისინი, როგორ იცვამენ, როგორ გამოხატავენ საკუთარ თავს ან ვინ უყვართ. ჩვენ ვაცხადებთ ღვთაებრივ მრავალფეროვნებას და ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ გავაძლიეროთ LGBTQ+ საზოგადოების ხმა და შევქმნათ სივრცე, სადაც ყველას შეუძლია განვითარება. დრეგ ქვინები ხშირად ხდებიან სიძულვილისა და ძალადობის სამიზნეები, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ისინი ძლიერი და მტკიცე ადამიანები არიან, რომლებიც გვიჩვენებენ, რას ნიშნავს იყო ნამდვილად ავთენტური და ექსპრესიული. ჩვენ პატივს ვცემთ მათ ძალას და ვდებთ პირობას, რომ მათი მოკავშირეები ვიქნებით. ვაღიარებთ მათ ადამიანურობას და მათ წარმოუდგენელ წვლილს ჩვენს სამყაროში. ჩვენ ვაღიარებთ რადიკალურ ინკლუზიურობას და ვმუშაობთ ჩაგვრის სისტემების დასანგრევად. ჩვენ ვიბრძოლებთ სიძულვილის, ცრურწმენისა და შეუწყნარებლობის ყველა ფორმის წინააღმდეგ და ვიმუშავებთ სამყაროს ასაშენებლად, რომელიც ამტკიცებს და ზეიმობს თითოეული ადამიანის უნიკალურ იდენტობასა და ნიჭს. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.